დღეს პარასკევია, გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, ზურა ჩინჩალაძე, ზურაბი ჩინჩალაძე, მალხაზ მორგოშია და გურამ გულარაშვილი. მივესალმები ჩვენ სტუმრებს. აი ჩვენ მოვისმენთ ახლა რიგი პირველი სიმღერა დუეტი და რომ გითხრათ თქვენ პირადად, აი როცა მოისმინეთ, როგორი რეაქცია ჰქონდათ, ის ჩაწერის პროცესი რო გავიხსენოთ, რომელ სტუდიაში მოხდა ეს ყველაფერი? გამარჯობათ, მოგესალმებით, მესალმები რადიო არ დაიდარდოს. თან დებიუტია ხო დღეს? დებიუტია, კი, რა თქმა უნდა, პირველად რომელს გაჟღერდება თქვენი შესრულება ჩვენ ეთერში. დიდი მადლობა მითხა გადაუხადო ბატონ ზურა ჩინჩალაძეს. მოვისმინე ეს სიმღერა, მომასმენინა ბატონ ზურამ და ძალიან მომეწონა, რავი. შემომთავაზა, ჩავწერო დუეტიო და ჩვენც ჩავწერეთ დუეტი. და რომ სტუდიაში ჩაიწერა? იქ სტუდიოში ხვიჩახარაიშვილთან. გასაგებია. და დღეს მოკლედ გავაჟღერეთ ჩვენს ეთერში, იქნება უკვე ჩვენს მუსიკალურ ბაზაში და ნახოთ ახლა როგორ შეაფასებენ თქვენს შესრულებას. რადიო მსმენელები, ყველა ის, ვისაც უყვარს არ დაიდარდო და კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ ის, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემა ზურაბ ჩინჩალაძე, ასე ვთქვათ, მისი სიმღერების საათი გვაქვს რადიო დუეტში და ეს ერთი საათი ეძღვნება ჩვენს ძვირფას ემიგრანტებს, რომლებსაც ენატრებათ საქართველო. ჩვენ ახლა ემიგრანტის ნოსტალგიას მოვისმენთ. ეს სიმღერა ყველა მიცის, ზურა, აღნიშნე კიდეც, რომ მარტოც მღერი გულბათისთან ერთად, მღერი დუეტი ლეონიც მღერის. მოკლედ, სანამ ეთერში გავიდოდით, აღნიშნე კიდეც, რომ იმდენი ადამიანი მღერის, მგონი მარტო მე არ მღერი ამ სიმღერას. ეხლა მაინტერესებს, ანუ როგორ გადაწყდა თქვენი დუეტის თემა, იმიტომ რომ შემდეგი სიმღერა არის ეს ემიგრანტის ნოსტალგია, რომელიც ყველა მიცის და ძალიან საინტერესო იქნება ამ ვერსიის მოსმენა ჩვენს ეთერში. მივესალმები გურამ გულარაშვილს. მოგესალმებით, ნამდვილად. კეთილი იყოს ჩემი ფრით თქვენს ეთერში. კი ბატონო, ამ ეს სიმღერა ძალიან მიყვარდა და ამ სწულებია მეც მღერი. და შევთავაზე ზურის ვიცნობ უკვე ჩვენ, ასე თუ ისე დიდი ხანი ვიცნობ ერთმანეთს, მაგრამ კაი ურთიერთობა გვაქვს. ასე ანუ ვუთხარი, რომ მეთქი ეს სიმღერა ძალიან მიყვარს თქო და თუ შეიძლება შევასრულო. არის პრობლემა, დამეთანხმად, ცოტა რაღაცები შევცვალეთ. ანუ ცოტა სხვა სახით იქნება ეს ეგეთ. ეს არის უფრო სხვა სახით და უფრო განსხვავებული. ძალიან კარგი. ზურა, რას დავამატებთ, სანამ სიმღერას გავაჟღერებთ? ანუ მე მაინტერესებს აი სიმღერის ისტორია, იმიტომ რომ ჩემს გადაცემაში ემიგრანტის ნოსტალგია ჩვენ არ დაგვიპრემიერებია. თუ ჩვენთან დავაპრემიერეთ, ანუ რო გავიხსენოთ, აი მოკლედ, ვინ იყო რიგი პირველი შემსრულებელი, ანუ როგორც ავტორი გასაგებია, მაგრამ ვინ შეასრულა? 2000 წელს დაიწერა, ამას ერთად სადღაც დავიკითხე, რომ მაგას 96-ში ვარ, 96-ში როგორ არ იყო დაწერილი. 2000 წლის დასაწყისი იყო და ნუ ბავშვი ვნახე, არ დავასახელებ ახლა ვინ იყო. მეგობრის შვილი, რომელმაც ქართული არ იცოდა, იქ დაიბადაო და არ იმეთქი, რატო არ ასწავლით. და ნუ მიეძღვნა ეს სიმღერა 2000 წელს და მაგრამ ლექსი იყო ნინო სირბილაძემ და როგორ თხოვე ეს ამოიღე და არ ვერ გაიხარა მაგ სიმღერამ, იმიტომ რომ გამვლელებს თირავს. ჟარგონები არ ხმარობ მე საერთოდ. ის ლოთიც ალბათ გამვლელი ასფალტზე მოფენიაო. მე სხვა პოეტმა გადამიკეთა, მე ალბათ მოფენია წითელი ვარდი და ის ლოთიც ალბათ ხლაჩაცმული გამლელებს ლოცავს. ნუ აი თრალია და თქვენ გაგიმართოთ ახლა როგორც ხდება ხოლმე. თუ გავარდა მას შემდეგ, ეგ იყო უკვე 2008-ში. ის 8 წელიწადი მე თვითონ წვენოდა და ვერ მღეროდი, ანუ იმიტომ რომ ასფალტიო და ანუ ლექსი იყო შესაძლებელი. ასფალტი არ უხდებოდა ქართულ ასფალტს ვიძახდი. მეორე ჩავწერე ჩემ მეგობართან შამოს, რა ქვია, კაცო, ემზარი ქუთაისელი ბიჭია მეგობარი, შამო სტუდია აქვს, მაგან ჩაწერა მე ახალი ვარიანტი, ვერსია და მაგ ბექებში მღერის გოჩა მეღვინიშვილი. ეგეც ჩემი მეგობარია, კარგი ბიჭი, კარგი ადამიანი. მე გავარდა და გავარდა ეგ სიმღერა. მე მთხოვა ისი, ის ძალიან კაი გოგო, არასოდეს არ შეხვედრა, არ ვიცნობ, გურამ და მაისურაძე. მე ადრე მთხოვა.
მაქსიმ ვერას კიდემ ღეროთ და ჩემი გაცნობა კი უნდა და მაგრამ ვერ მოხდა დუშელი იყო ახალგაზრდა ბიჭი. მოგლე ძალიან ბევრი ადამიანს ჰქონდა სურვილი. სხვა შეიძლება ალუდა ალუდა ქეთელაური. და YouTube არხზე არის სამი ბიჭი შესრულებით. აი ვერსია ძალიან მომწონს, ძალიან კარგად ღერიან, არ ვიცი რაღაც ქართული პერიოდი ვეძებდი, მე მინდოდა მათი პოვნა და მოყვანაკ ძალიან კარგად ასრულებენ. მთხოვეს ეს ბოლო იყო გურამი მთხოვა. გურამ და მირანდა მთხოვა და ჩვენი ლევან გულბათაშვილთან ერთად. ლევანი ო ერთად. ხან ხა ავტორ შემსრულებელი დუეტი კიდე ძალიან თბილისი ვერა და მაგითო ალბათ უფრო მოთხოვნადი. კი, საკმაოდ. მაგის გულისთვის ორიოდე სიტყვით ვიტყვი. ეგ სიმღერა იყო, არის სხვა შორის ახლა ანუ სიმღერამ და აი მუსიკამ რა დააშავა თუ რამე არის აკრძალული. ეგ სიმღერა რუსულადაც ღერი ვარ მაგას და რუსები და ავსტრალიელები გავიცანენ და რუსები. ხა. და ორჯერ ჩამიყვანეს იმას სიდნეიში და მქონდა რუსებთან შეხვედრა. მე ხალხმა რა გამიშავა, მე ისე უპატივს ვწვენ რუსებს, რუსერს. ყველა ეროვნული ხალხი. ეხლა თუ იქ რაღაცა პოლიტიკაში მე არ ვერევი და ხელოვანი ადამიანი ალბათ არც უნდა ჩაიყვანოს. ხელოვნებაში პოლიტიკაში. ყველა ეროვნება წელსაც მიწვევენ, მე მგონი და სიდნეი მომიწევს კიდე ჩასულა. ვაუ. ესე იგი დღევანდელი ჩვენი გადაცემა ეძღვნება ემიგრანტებს. დიდი მადლობა გურამ გულარაშვილს, ესეც საოცარი ძალიან კარგი ცოცხალი შესრულებისთვის. მეც ასევე ვისი ამომნე დარწმუნებული ვარ ყველა იმ ადამიანმა, ვინც უსმენს არ დაიდარდოს და ჩემს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და თუ კი გაქვს საავტორო სიმღერები, თავისთავად უნდა იაქტიუროთ და რა შეება ხშირად შეახსენოთ მსმენელებს საკუთარ თავზე. ზურაბ, ესე იგი ჩვენ ვისაუბრეთ ძალიან ბევრი ემიგრანტებზე, მოვისმენთ სიმღერები მათ საპატივსაცემოდ და გადაცემის საწყის აღნიშნე ათენი საბერძნეთი და მე ჩავწერე ეგ ანონსი. ხო და მოდი დავაანონსო. ჩენებურში კონცერტი, მან და ნიწყება ჩემი ევროპის ტურნე. და შემდეგი ზუსტად არ ვიცი და ვერ ვიცი. ეხლა ხო? ხო, 28-ში ღამე, არა უბრალოდ 29-ში დილთაღრე მიფრინა, უკვე 8 საათზე ათენში ვიქნები. და იმავე ღამეს ან მეორე უკვე იტალიაში გადავალ მე და მე ზუსტად მოკლედ საკმაოდ დაჭირთული წელი გაქვს, ხო? თელის ორი წელიწადი მათხსავ შეჩავდი და ეხლა შეიძლება აღარც დაგვიბრუნდე, ხო? კარგახანი, ერთი წელი მოგზაურობაში იყო. მე სხვაგან არ ვჩერდი არც. ვიცი, როდი თქვენ ამერიკაში არ გავჩერდი, არ ვჩერდები და ავსტრალიაში და ეხლა ათენში და იქ. ესე იგი, კიდევ ერთხელ დავკონკრეტდეთ საბერძნეთში. ნუ ქვეყნები მიახლოებით ვიცი და დღეები არ ვიცი. ანუ ეხლა მაისში 29 მაისს 100% ანუ ვიცი რომ ათენში ვარ რესტორან ჩვენებურში, მე იტალიაში მაქვს, არ ვიცი დღეები აქვს, ესპანეთში, მე საფრანგეთი, გერმანია, ავსტრია, დანჩენი არ ვიცი. მოკლედ ესეც ქვეყნა ჯერ და ბოლოს ისევ იტალია. ფალას ისევ იტალია. არა, მე სექტემბერ ჩამოვა. ამერე ამერიკა. მე ჩამოვა, ყველაზე სასაცილო რა არის. შევპირდი ჩემს მოგვარ გვარის ხალხს, ჩინჩალაძეებს და 21 სექტემბერს მაქვს უნდა ჩაუტარო კონცერტი ჩინჩალაძეებს სოფელ ტემლოვანაში. ა ტემლოვანა სად არის? და შემდეგი იმერეთში. შემდეგი კონცერტი ნიუ-იორკში. მაგარია. აი ეს პირდაპირ ტყემბლოვანიდან გადაფრინდე ამერიკაში. მეორე და მესამე დღეს ეგრევე მიფრინავ ჩერეს სტამბული, სტამბულის გავლი და სტამბულსაც მოინახო რა. კოვიდის მერე აი რაღაცა უფრო განსაკუთრებულად ცხოვრიათ ადამიანებს აქედან გაფრენა. არა, ორი წელიწადი ვიჭექი უმუშევარი და აისა მე აქ ერთულია ნამდვილად თუ მშევრობა. მე უბრალოდ ცხოვრობ საქართველოში. რთული იყო. არ დაიდარდოს გარდა ამისა. ეგ ვიცით რომ ერთგული ხარ არ დაიდარდოსი, ტელევიზიაც და რადიოც არის შენთვის არ დაიდარდო. არა, ვინმე განა რამე დამიშავეს. უბრალოდ ერთგული ადამიანი ხარ. არ დაიდარდოს ადამიანი. არც იმას დაუშავებია ისიც რადიო, შენი რადიოა ყველა. Ну, ბევრი რადიოებია, კი ბატონო. და არ დაიდარდოსა ძალიან უყარხარ, არ შემიძლია ხა არ აღნიშნე, იმიტომ რომ ფაქტობრივად საკუთ ხშირად მიწევს ხოლმე ეთერში ყოფნა, განსაკუთრებით საღამოს ეთერში, როცა 3 საათიანი თხოვნები გვაქვს და აი საათში ორჯერ, სამჯერ სხვადასხვა სიმღერას ითხოვენ. დაგეძებ ემიგრანტის ნოსტალგია, იგივე როდისმე, ასევე ელდაშოშთან ერთად ერთობლივი ძალა
ყველა მეგობრობისა. მე კიდევ განსაკუთრებით მომწონს სიმღერა აღარავინ მელოდება, რომელიც საკმაოდ ხშირად ჟღერს, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ მე მომწონს, უყვარს მსმენელს. ამიგრძალებს, რატომ კარგი დაგიწერეო? მე სიმღერა აღარ ითვლება ჩემ სიმღერებს. ანუ მე ვთვლი. ხო და ეხლა და ხალხს უყვარს ძალიან თავადი ეკარის. ხალხის სიყვარული, ემიგრანტების სიყვარული, იმიტომ რომ ეხლა იმდენი ქვეყანა და იმდენი კონცერტზე იყო საუბარი, ნუ გასაგებია ჯერ რიცხვები დასაზუსტებელია, ეს იმის მანიშნებელია, რომ ხალხს უყვარ ხარ და მთავარი ეს არის და უყვართ თქვენი შემოქმედება და თქვენი სიმღერები. მადლობა ჩემს ერთ ჩემ ხალხს. ხა მე ერთს რო ვიძახი ჩემ ქვეყანაში სხვა ერთ ცხოვრობს, ყველას პატივს. აბა რა, ყველას ნაოცეთ პატივი, არ შეიძლება განსხვავება. ყველა მიყვარს, ვინც ცხოვრობს და ვისაც საქართველოს უყვარს, ყველა მიყვარს და მეყვარება. ასეც უნდა იყოს ალბათ და ყველა ალბათ ასე უნდა ფიქრობდეს. ეროვნებაში არ არსებობს ცუდი და კარგი. ნუ ყველგან არიან ისედაც ცუდებიც, ახლა ჩვენ გვყავს ცუდები, მარტო კარგებით არ შემოვიფერდები. და მითხარი რამე ეს სიმღერა, რომელთაც დღეს ჩვენი გადაცემა დასრულდება. ეს ტიტული წაღის და ეს სიმღერა ჩემი მეგობრის სიმღერაა. აი როგორი ისტორია აქვს. დათო არის ჩემი მეგობარი ძმაკაცი და ადრე ფონოგრამა გავაკეთე და დავიხედოთ ახლა ღერის მორგოშია. ირაღა მორგოშავავთ. მალხაზ, ეხა შევთქვი. აბა გითხარით. დაუკავშირდი ბატონ დავითს, დაუკავშირდი მომეწონა ეს სიმღერა და მე რე შემდეგ ბატონ ზურას დაუკავშირდი. და დამთესნება, დიდი მადლობა ბატონ დავით გინეშვილის, ბატონ ზურა. ჩინჩალაძე სარანჟირო ხო თქვენი არის და და ალბათ ჩაწერის დროსაც იმყოფებოდა ხო? ჩაიწერა ისე და ისე იქ სტუდიოში ხო? მოვიკითხოთ ხუჩა მაშინ ახლა ჩვენი ეთერი და იმიტომ მთელი 1 საათი აღნიშნავთ რომ იქ სტუდიოშიო და ხუჩა. დიდი მადლობა არ დაიდარდო. ეს ველოდება ჩვენ ძმა. ხუჩას მოკითხა ჩვენგან აქვე იმყოფება. კი. ასე რომ მადლობა მის სტუდიას, იმიტომ რომ ადამიანი რაღაცა წერს ამ სიმღერებს და აძლევს მუსიკოსებს საშუალებას იმისა რომ შეიქმნას ახალი სიმღერები, ჩაიწეროს და შემდეგ უკვე ეს ყველაფერი მივაწოდოთ ჩვენს რადიო მსმენელებს, ეს იქნებიან ემიგრანტები თუ საქართველოს მაცხოვრებლები და სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენლები. დიდი მადლობა ჩვენთან მომწანებისთვის, ზურა, იმდა დატვირთული წელი გაქვს, მინდა ბევრი წარმატებები გისურვოთ და როცა დაგვიბრუნდებით აუცილებლად გვესტუმრეთ და გაგვანდეთ აი ეს ემოციები, რაც დაგხვდებათ თითოეულ ქვეყანაში. არსად არჩერდები ჩემ ქვეყანას, მე რომ მიფრინავ ხოლმე და ზევიდან გადავხედავ თბილისს და დაგებრუნდები მალევე. და ყველას ძალიან რა გენატრებათ აქ? ჩემი ხალხი, ჩემი ერი. საჭმელი იქაც გემრიელია, მე ისეთი ვარ. ევროპული სამზარეულო ისეთი კარგია. რასაც გემრიელიაც არის ყველაფერი მიყვარს. მე ხინკალი და ის არასოდეს ეგრე არ მინდა. პირიქით თუ მე უნებია ნიუ-იორკში მეთქეს წამო ხინკალიო, რა ხინკალი, მე თქვი თქვენი რამე მაჭამეთ. აბა რა, როცა ჩადიხარ იქ კულტურას ნაეზია რო რა მინდა. მე ჩემი ქართული ლაპარაკი მინდა და თქვენ მინდიხართ და ეს ჩემი ხალხი და თორე ცარიელი მთები და ისე რაღაცა. თქვენ არ იქნება. ეს არის პატრიოტი. თქვენ არ იქნება, ჩემი ერი არ იქნება ჩემი. და ოჯახის წევრები ალბათ პირველში. ხო, რა თქმა უნდა. ისე ცარიელი კლდეები და ის რაც მინდა. ერთად მინდა ჩემი საქართველო. ერთად უნდა ავაყვავოთ ჩვენი საქართველო. კი, რა თქმა უნდა, რა ჩახლები ერთი ერთი. დღეს მე შემიძლია გავფრინდე ამერიკაში და აღარ დავბრუნდე, მაგრამ რა მინდა, რა გავაკეთე. ეს ჩემო და ისირო ჩამსვა. ეხა ماشي გაიხიმებს. კარგი. ამერიკასაც მე მადლობა. საფრანგეთსაც, მაგრამ საქართველო აბა რა, საქართველო number 1, რომელიც გვიყვარს და ვერასოდეს ვერ წავალთ საქართველოდან შორს. ანუ დიდხანს ქართულად ვარ და მოგზაურობა რა თქმა უნდა ყოველთვის საინტერესო არის და ის როცა ეზიარებს სხვადასხვა კულტურას და სხვადასხვა ქვეყნების კულტურას. მე ჩვენს რადიო მსმენელებს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ეთერში იყო რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, გურამ გულარაშვილი, მალხაზ მორგოშია და ყველასათვის საყვარელი ზურაბ ჩინჩალაძე. ვისწავლე ზურა, უკვე ვისწავლე, ხო ხედავ, აღარ მეშლება ბ. მადლობა ჩვენთან მომწანებისთვის და ბევრი წარმატებები თქვენ. იქთან გამომდიოდ დღეს დებიუტი შედგა ფაქტორად თქვენი ჩვენს ტალღაზე და ამ სიმღერებს თავისთავად წარმატებს უსურვებ და ზურაბ ჩინჩალაძეს უსურვებ რაშობა ბევრ ქვეყანაში ჩასვას, ის რომ ძალიან ბევრი ემიგრანტი გაახაროს და შემდეგ ისევ თავისთავად დაგვიბრუნდეს
თბილისში საქართველოში. მივდივარ და მივდივარ. კინოში რო არის. მიდი ხმამაი მიღო და რა უნდა ვთქვა, მივდივარ და მივდივარ. ჯარის კაცი ხმამაი. მივდივარ და მივდივარ, რა უნდა ვთქვა. ბევრი წარმატებები და ათენს პირველ რიგში მოკითხებ და პირველ კონცერტი ათენში არის, ამიყოს ათენში. ძალიან ბევრი ახლობელი მყავს და მოდიან კონცერტებზე და შენ წოდა გირეკეს რო შეიძლება მოდიან. იმაში რეკლამაში ხო შენი ხმა. კითხეს, კი, მომწერა ქალბატონმა მომწერა და მოვიკითხა მაგრამ და აუცილებლად გესტუმრებით, აბა რა, სამომავლო. თავი ახლა ზურა მოგეფეროთ ყველას, იმიტომ რომ არაჩოლებრივი სიმღერები გაქვს და ძალიან დიდი ბედნიერება, როცა ადამიანს მარტო სიმღერა კი არა, პლუს შექმნაც შეგიძლია. ეს უფრო დიდი ნიჭია და მადლობა თქვენ, ძალიან მიხარია, რომ დღეს ჩვენი სტუმარი იყავით. დასრულდა ჩვენი რადიო დუეტი, თუმცა საღამო საათამდე ჩვენ ერთად ვართ.